დაბრუნდა რუიანი კვლავ პირდაპირ ეთერში საუბრობთ პატიმრების თემაზე. სტუდიას ჩვენ დაუბრუნდებით მანამდე კიდევ ერთი საინტერესო ჩართვა. გია ხუხაშვილი, ექსპერტი, პასუხობს ჩვენში კითხვებს. ბატონო გია, სამომშვიდობისა მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ალეკო ელისაშვილის განცხადება და ყველაფერი ის რაც მოყვა ამ განცხადებებს პლუს დასახელებული გვარები მანამდეც და დღესაც ჩვენ სტუდიაში კიდევ გაჟღერდა ქალბატონი ელისო კილაძის მხრიდან ორი გვარი. ეკა ბესელია და ასევე მანანა კობახიძე. რა როგორ შეაფასებთ აი ამ შექმნილ გარემოებებს? ძიმე ფაქტია თავისთავად. ძიმეა და უბრალოდ პროცესი მიდის არაადეკვატურად და არასწორად ჩემი აზრით, ხო? იმიტომ რომ თუ ჩვენ პრეტენზია გვაქვს რომ ნორმალური ქვეყანა ვართ, ნაცვლად იმისა რომ ხელისუფლების ზოგიერთი წარმომადგენელი გამოდიოდეს და ალეკო ელისაშვილს მტკიცებულებების მოტანას თხოვდეს და ემუქრებოდეს რომ თუ მტკიცებულებები არ მოიტანე ამ შემთხვევაში შენ თვითონ გექნება პრობლემები, ხო? ნუ რაც აბსოლუტურად არაჯანსაღი მიდგომაა, ეხა ყველას კარგად ესმის. ნაცვლად ამისა მე არ ვიცი ხო ვი პოლიტიკოსებზეა ლაპარაკი, ეს გვარები მოვისმინე, ნუ სავარაუდოდ და უშოთ ესენი არიან თუ სხვები, მე არ ვიცი რა ჩვენებები აქვთ მიცემული და უშოთ იგივე ელისაშვილს და ქორიძეს. ნორმალურ ქვეყანაში მათ უნდა შეიჩერონ თავისი უფლებამოსილება, რომ არ გაჩნდეს იმის ეჭვი რომ ისინი ზეწოლას მოახდენენ გამოძიებაზე, ამ პირობებში უნდა ჩატარდეს გამოძიება და თუ აღმოჩნდა რომ ისინი წესიერი ხალხია, ბუნებრივია მათ აღუდგებათ და ექნებათ პოლიტიკური პერსპექტივა. სხვა შემთხვევაში, როგორც არ უნდა დამთავრდეს ეს გამოძიება, მათ მიიღეს ისეთი პოლიტიკური ზიანი, გამომდინარე იმ აღქმიდან, რაც საზოგადოება შეიძლება დამკვირდეს, რისი გადალახვაც მომავალი პოლიტიკური კარიერის თვალსაზრისით იქნება შეუძლებელი. შესაბამისად, თავმოყარე პოლიტიკოსი ამ შემთხვევაში მოიქცეოდა ესე, შეიჩერებდა უფლებამოსილებას გამოძიების დასრულებამდე. და იმისათვის რომ რაღაც დამატებითი კითხვები არ გაჩნდეს ამ პროცესთან დაკავშირებით. ბატონ გია, ჩვენ ასევე ვსაუბრობთ, გავაფართოვეთ ეს საკითხი და ვსაუბრობთ ამნისტიის აქტზეც, პოლიტპატიმრების თემაზეც. თქვენ თუ დაგიტოვათ მაშინაც და გაქვთ თუ არა დღესაც შეკითხვები პოლიტპატიმრების სიაზე, რომელიც 190 კაცისგან შედგებოდა და 25 კაცი იყო პოლიტდევნილად აღიარებული. რა არის ეს? მე არ მაქვს კითხვები მარტო იმისთვის გამო რომ მე ამ სიებთან უბრალოდ არც ვიცი ამ სიებს სიმართლე გითხრათ, ეგ შეიძლება ჩემი მინუსია, იმიტომ რომ მე რაღაც რატომღაც მოიაზრებოდა რომ ყველაფერში მონაწილეობდი, ეს არ იყო სინამდვილეში. მე არ ვიცი ამ სიაში შეიძლება ვიცოდე 5-6 კაცი ვინ იყო, ხო? და ამ პროცესთან არ მქონია არანაირი შეხება და არც ინტერესი არ მქონია. მეცაც გეტყვით, მე ვერც დაუშვებდი რომ აი ამ რომანტიულ ტალღაზე, ხო, კორუფცია შეიძლება გაჩნდეს ხელისუფლებაში მოსვლიდან მეორე მესამე წელს, როდესაც ადამიანები ენთუზიაზმით იღლებიან და რაღაც პირადი ინტერესები უჩნდათ, მაგრამ ახლა ხელისუფლებაში მოსვლის გარიჟრაზე მე უბრალოდ აი ჩემთვის წარმოუდგენელია ესეთი რაღაცა და თუმცა შესაძლებელია რომ ვიღაცას ესეთი ინსტინქტები დაჩქარებული ქონოდა. თეორიულად ყველაფერი შესაძლებელია, ბუნებრივია. მე ვამბობ ჩემი აღქმა როგორია და ჩემთვის არის ეს წარმოუდგენელი, თორე ხა ვიღაცისთვის შეიძლება ძალიანაც წარმოსადგენია. მე რა ბატონო გია, უხერხულ მდგომარეობაში ჩაყენებული პრეზიდენტი, პარლამენტის თავმჯდომარე, პროკურატურის ყოფილი წარმომადგენლობა და ასევე თინახი და შეიძლება თავდაცვის მინისტრი, ეს გვარები თქვა ყოველ შემთხვევაში. უფრო მდგომარეობაში რატო აი ეს არ მესმის იგივე პრეზიდენტთან დაკავშირებით, ხო? მე რამდენიც ვიცი პრეზიდენტთან გამოხმაურება ჯერ არ ყოფილა მისი მხრიდან და თუნდაც ამიტომ. არა, რატო უნდა იყოს გამოხმაურება? ეხა პრეზიდენტის შემთხვევაში ეხა თინახი და შოლზე და უსუფოშოზე მე რაღაც ვერ გეტყვით, მაგრამ პრეზიდენტის შემთხვევაში შემიძლია გითხრათ რომ მან სავარაუდოდ ეხა მე რამდენიცაც მსმენია შეიძლება ალეკო მაშინდელმა კომისიის თავმჯდომარემ მას ინფორმაცია მიაწოდა და მისგან მიიღო შესაბამისი მითითება რომ მას ეს საკითხი მოეხსენებინა სამართლა დამცავებისთვის, ხო? შეიძლება თუ ასე იყოს. განცხადებებს ხوار გააკეთებდა. იცი ბატონო გია რომ ასე იყო, თქვათ რომ ალეკო ელისაშვილი შეიძლება და პრეზიდენტის რეკომენდაციითაც მისულიყო მთავარ პროკურატურაში. რა თქმა უნდა. ბატონო გია, ასე უნდა მე მიმაჩნია მაღალი ალბათობით რომ ეს ესე იყო. ბატონო გია, ასე შემთხვევაში ხომ არ იქნებოდა უმჯობესი კიდევ დამატებითი კონსულტაცია გაეწიოთ მისთვის იმის შესახებ რომ ზეპირად კი არ მოეხსენებინა, არამედ წერილობითი ფორმით გაეკეთებინა. ნუ ეხლა რა არის ეს? პრეზიდენტს ყავს ადმინისტრაცია, კვალიფიციური იურისტები და კონტაქტები. ეხლა დიდი ბოდიში, როდესაც პროკურატურაში მიდიხარ, ეს პროკურატურაში უნდა გითხრა
ხო ეხლა შენ მოქალაქე არ ახარ ვალდებული, რომ რაღაცა ფორმებითი არო, ხო, იმაში პროკურატურაში მიდიხარ, თუ პროკურატურა ჩათვლის საჭიროდ იქვე შედგება ჩვენება და ყველაფერი, ხო, პროკურატურა მაშინ როგორც ჩანს არ ჩათვალა ეს საჭიროდ, დღეს საერთოდ უარყოფენ, რომ ესეთი საუბარი შედგა, ეს ალკე პრობლემაა. ჩვენ ახლა პოლიტიკოსებზე ხო არ საუბრობ, ჩვენ ლაპარაკობთ პროკურატურის მაღალჩინოსნების მხრიდან შესაძლო დანაშაულზე უკვე. თუმცა შესაძლოა ბატონო უკაცრავად იმაზეც ვისაუბროთ, რომ წელიწადნახევარი ქვეყანაში უმაღლეს თანამდებობის პირებმა იცოდნენ ასეთი ფაქტის შესახებ და მათ არაფერი გაუკეთებიათ ამ ფაქტის გამოსაძიებლად, არ დაუსვათ ეს საკითხი. დიდი ბუდიში, მაგრამ უმაღლესი თანამდებობა, ანუ მე პრეზიდენტზე ვისაუბრო, ეს არის ხელმძღვანელი და უფროსი პროკურატურის და სამართალდამცავების, ხო? სამართალდამცავებს აქვს თავის კომპეტენცია, არსებობს ინფორმაცია, ინფორმაცია მიდის სამართალდამცავებთან. პრეზიდენტი იქნება თუ ნებისმიერი სხვა, რა თქმა უნდა, ადამიანს, რომელიც გეუბნება ეს რაღაცას, ანუ ამ შემთხვევაში პრეზიდენტს არ აქვს არანაირი პრიორიტეტი, თუნდაც ჩემთან შედარებით, ხო? პრეზიდენტთან მისვლა ელისაშვილის მხრიდან ეს იყო დაახლოებით იგივე, რაც ჩემთან რომ მოსულიყო. და მეც პრეზიდენტმაც იგივე ურჩია, რაც ურჩია. ანუ პრეზიდენტმა იმოქმედა, თქვენ ამბობთ, ან მისარჩევა და პროკურატურა მთავარი პრობლემის წყარო ამ შემთხვევაში. არა, რა თქმა უნდა, თუ ალიკო ელისაშვილი რაღაც ამბობს, რომ მან პროკურორს ეს ამბავი მოუხვა და იქ რეაგირება არ მოხდა, აქ ჩვენ უკვე პოლიტიკური თანამდებობის პირების დანაშაულზე კი არ ვლაპარაკობთ. პროკურატურის მაღალჩინოსნების სავარაუდო დანაშაულზე ვლაპარაკობთ, რომელსაც მიუტანეს ეს ინფორმაცია და იქ რეაგირება არ მოხდა, არ ჩვენება დააწერინეს და არაფერი, ხო? აქედან გამომდინარე, თვითონ ამ ეს გამოძიებაც უკვე რაღაცნაირად კონფლიქტურია, იმიტომ რომ ეხლა პროკურატურა ფაქტიურად ეხლა იძიებს პროკურატურის მხრიდანვე შესაძლო დანაშაულს, ესე გამოდის. და როგორ შეიძლება ეს რაღაცა იყოს? ბატონგია, ჩვენ პრაქტიკულად საარჩევნო წელში შევდივართ უკვე, პრინციპში შეიძლება ზოგის აზრით უკვე ვარ წინა საარჩევნო პერიოდში. არსებობს თუ არა შანსები იმისა, რომ ეს საკითხი, აი ეს სამართლებრივი საკითხები საბოლოო ჯამში დიდ პოლიტიკურ სკანდალში გადაიზარდოს? ნუ, აზრი სკანდალი ბევრი გვექნება. ჩვენ ეს ხო ეხლა მხოლოდ ხურდებით, ესე რომ ვთქვა, ხო? არ ჩართულა კიდე ალბათ უფრო ძიმე და უფრო სერიოზული მექანიზმები, ხო? ეს არის ერთეული გამოვლენებები. მე მრჩება შეგაბეჭდილება, რომ ეს მიიღებ სისტემურ ხასიათს, აი ესე ზვავის ეფექტი ექნება ამას ყველაფერს და იმ პირობებში, როდესაც ხელისუფლებას სამწუხაროდ, ჩვენ და სამწუხაროდ, იმიტომ რომ ჩემი მეგობრები არიან იქ ყველა, ხო? ლეგიტიმაცია ფაქტობრივად დაკარგული აქვს დღეის მდგომარეობით. ამ ფონზე მე არ ვიცი ახლა, აი ელემენტარული მიკროკრიზისების მენეჯმენტს ვერ ახერხებენ და სერიოზული კრიზისის მენეჯმენტი როგორ უნდა მოხდეს? შეიძლება დიდი თოვლის გუნდით მივიდეთ არჩევნებში. ეს იყო ამის გამავლინება კიდევ ერთი, ხო? როდესაც აი პატრიარქის აი შეწყალების პერიპეტიებთან დაკავშირებით, შეწყალების თემასთან დაკავშირებით, დღეს პრემიერ-მინისტრმა ისეთი საოცარი რაღაცა თქვა, ხო, რომ ეს ნიშნავს, რომ ძალიან ღრმა კრიზისში არის. ემოციას ალყევიო, ანუ აი იყო ანალოგია პატრიარქის განცხადების და ემოციას აყვა და ემოციურად მიმართა ლექსად პრეზიდენტს და სიმღერად პარლამენტის თავმჯდომარეს დაიწყო გაფორმება. ანუ ეხლა ეს რას ნიშნავს, იცით, რომ ელემენტარული ლოგიკაც კი არ მუშაობს. კრიზის მენეჯმენტზე აღარ ვლაპარაკობთ. ეხლა კრიზისები რომ მოსალოდნელია და ეს წელი რომ კრიზისების წელი იქნება, რა თუნდა ამას ლაპარაკი, ხო? გასაგებია. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ეს გია ხუხაშვილი იყო და სწორედ აი ამ შეკითხვით მინდა გადმოვიდე სტუდიაშიც. ეს გადაიზრდება თუ არა დიდ პოლიტიკურ სკანდალებში და ხურდებით თუ არა, როგორც გია ხუხაშვილმა თქვა, ქალბატონოელის. მე ამ შემთხვევაში ვეთანხმები ბატონ გიას, გავხურდით უკვე, მოდი ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ეს არ არის რიგითი სკანდალი, როცა სახელმწიფოს უმაღლესი თანამდებობის პირები არიან დასახელებული და ჩართული ამ სკანდალში და მგონია რომ დია 2016, ანუ საარჩევნო და მეოთხე და უკეთესი წელი კომპრომატების წელი იქნება, არ დაიშურებს არც ერთი მხარე, ამისთვის ისინი მზად არიან როგორც წესი. ჩვენ ნახეთ თვითონ გუნჩიც ერთმანეთის მიმართ. ჩვენ, ხო, თვითონ გუნჩიც ერთმანეთის მიმართ, ჩვენ ნახეთ კასრების ვიდეოები, ნახეთ დაუშველი ადამიანების მთელი არმია ამ ეთერში ვთქვი და კიდე ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ თავარი წამებელი თუ ორგანიზატორი ამ ყველაფრის კოხტა კოდუა, რომელიც კოორდინატებით მე
ჩემით მივაწოდე ძალოვანი უწყების მაღალჩინოსანს მისი ტელეფონის ნომერი ადგილმდებარეობა და ის გააპარეს აფხაზეთის ტერიტორიიდან საქართველოდან და ის დაშლილი არ არის. რაზე ვლაპარაკობთ საერთოდ? რომელ სამართლიანობის აღდგენაზე ვლაპარაკობთ? მაშინ საერთოდ ბუნებრივია, რომ არავინ არ იცის ეს პირები განადგურდა თუ არ განადგურდა, არავინ არ იცის რამდენი ასლია და ვის ხელში, იმიტომ რომ მე თქვი რამდენჯერმე საჯაროდ დავწერე, რომ მათ შორის პირადი ცხოვრების სამსახველი პირები ნანახი მაქვს ტელეფონით და მოგზაურობს თბილისში და ეს არის კატასტროფა და მთავარი მოქმედი ქმირი კიდე ერთხელ ვამბობ ამ საზარელი დანაშაულის ვაჟალ ელუაშვილი კულდის ფაქტობრივი უფროსი დაკავებული არ არის იმ ჩადენილი დანაშაულებისთვის, რომელიც ჩაიდინა ზოგადად სახელმწიფოს წინააღმდეგ, თითოეული ჩვენგანის წინააღმდეგ და მათ შორის იმ ადამიანების წინააღმდეგ, რომლებიც დღეს არიან ხელისუფლებაში. ეს კომპრომატები სადა მოყობს თავს, რა ფორმით, როგორ, ვინ გამოიყენებს? ეს იქნება შანტაჟის ფორმა თუ ეს იქნება საჯარო სკანდალები? ეხლა ამის წინასწარმეტყველება ცოტა ძნელია, მაგრამ ის რომ გავხურდით და ხრმა კრიზისში შევდივართ, ეს ნამდვილად ეს არის ნამდვილად დაკავშირებით. აი რასაც ავითარებს ლოგიკას გალბატონიელისო, თქვენც მიგაჩნიათ რომ აი ეს სკანდალი, რაც ახლა პატიმრების თემას უკავშირდება, ერთ კონტექსტში უნდა განვიხილოთ წინასაარჩევნოდ ყველაფერი? აუცილებლად, იმიტომ რომ ეს თანდევი პროცესი არის და ზვავის ეფექტს რაც შეეხება, მე მქონდა ეს მოლოდინი, როდესაც მე ეს გასტდებოდა, იმიტომ რომ საქართველო პატარა ქვეყანაა და სოციალურ ქსელებს თავი რომ დავანებოთ, თუნდაც იმ პატიმრების დიდი რიცხოვნობიდან გამომდინარე, ბევრმა ინფორმაციამ გაჟონა საზოგადოებაში და იყო ამაზე მითქმა-მოთქმა და როდესღაც ეს აი ესეთი შედეგით დაგვერგვინდა, ესე თუ ამას დაგვერგვინება შეიძლება ერქვას. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ უფრო შორსწავა ეს პროცესები, რაც უფრო არჩევნებს მოახლოვდებით, მაგრამ მე ისევ მინდა, რომ იმ თავდაპირველ თემას დაუბრუნდე. მე არ მგონია, რომ ალეკო ელისაშვილმა, რომელიც შეწყალის კომისიის თავმჯდომარე იყო და ზვიად ქორიძემ, ასევე თავმჯდომარემ, იჭორავეს. ეს არის წარმოუდგენელი. ისინი ამბობენ, რომ კონკრეტულ ზეწოლას ჰქონდა ადგილი კონკრეტულ кейსებთან დაკავშირებით და მათ მოსთხოვეს, რომ ან რიგარეშე განეხილათ, ან ისეთი кейსები განეხილათ, რომელიც არ აკმაყოფილებდა იმ კრიტერიუმებს, რომელიც შეიძლება შესაძლებელთა სიაში მოხვედრილიყო. ხო, ეს არის სერიოზული ბრალდება და როცა ბატონი გია ამბობს, რომ აი რა შეიძლება გაეკეთებინა პრეზიდენტს, მე ამასთან დაკავშირებით ვფიქრობ, რომ რეფრენივით რომ გვასმენინეს ხელისუფლებაში მოსვლის დღიდან, რომ ჩვენ არ გამჭირვალე მთავრობა, გამჭირვალეობა და ეს სიტყვა ბევრჯერ თქოს მართლა რეფრენივით, მაშინ გამჭირვალეთ უნდა დაეწყოთ ამაზე საუბარი. აი, ბატონი, ასეთი რამ, ნახეთ, ალეკო ელისაშვილმა საქმის კურსში ჩააყენა პრეზიდენტი, პრეზიდენტმა მას ურჩია, წადი და დაელაპარაკე საქმე. ვარაუდი ჩემი აზრით, ეს არის ერთ-ერთი ვერსია ჩემი აზრით, რომელიც ასევე ან შეიძლება დადასტურდეს გამოძიებით, ან შეიძლება არ დადასტურდეს გამოძიებით, მაგრამ ჩემი აზრით იმ თავებას, რომელსაც აქვს გამჭირვალეობის პრეტენზია, როგორც მინიმუმ ამაზე საუბარი უნდა დაეწყო, მეთუმეტეს როცა ჩვენ ვამბობთ, რომ ეს არ შეიძლება ყოფილიყო უბრალო ჭორაობა, ორი პასუხისმგებლობის მქონე და კონკრეტული პასუხისმგებლობა ეკისრებოდა ამ ადამიანებს იმ კომისიაში, როდესაც ესეთი თანამდებობის პირები ამბობენ, რომ პრობლემა იყო და ასახელებენ ჩემი აზრით კონკრეტულ кейსებს, ალბათ მათ საუბარს ექნებოდა დიდი ალბათობით ამ кейსებზე, ამ დიდ თანამდებობის პირებთან საუბარი უნდა დაწყებულიყო. ამიტომ ეს დუმილი არის გაურკვეველი და მე ჩემი აზრით მით უფრო დიდი წნეხის ქვეშ იქნებოდნენ ეს ადამიანები, როდესაც ერთხელ თქვეს და მეორე ყველაფერი გაჩერდა. ბატონო გიორგი, ოცნებისთვის შეიძლება თუ არა რომ ეს იქცეს ძალიან სერიოზულ საბედისწერო თემად წინასაარჩევნოდ? მე ვიტყოდი, რომ ოცნება არის თავრობაში 10% დანარჩენი სხვა პარტიები არიან, არიან ესე ვთქვათ კოალიციას ასე ქვია ქართული ოცნება. ხო, ქვია, მაგრამ ფაქტობრივად ხედავთ რა ხდება. აი კალბატონი თინეხი და შელი ფიგურებს, რომელმაც იბრძოლა საგამოძიო კომისიის არ შექმნისათვის პარლამენტში, რის გამოც დღეს აი კალბატონმა ელისაბედის ახსენა გვარები, ისინი ქუჩაში დადიან და სხვა ადამიანები, რომლებიც წამებაში რა მნიშვნელობა აქვს, შემსრულებელია თუ დამკვეთი, ორივე უნდა იყოს დასჯილი. დღეს 17 ადამიანია დაკავებული უბრალოდ ვინც ასრულებდა, ის ავადმყოფი ადამიანები, რომლებიც ამ სიცოცხლეს ასრულებდნენ და შემკვეთები არ არიან დაკავებული. რა თქმა უნდა, ეს თავრობას არაფერში არ წაადგება. მათ უნდა იცოდნენ, რომ ხალხი იმის გამო კიდე არ მისცემს ხმას, რომ ნაცმოძრაობას არ მისცემს ხმა. ნაცმოძრაობას საერთოდ არ მოიაზრებს, ვერავინ რომ მათ ხმა მისცეს ვინმე, მაგრამ ამის გამო ესე უშიშრად არ უნდა იქცეოდნენ ესენი პირიქით.
სანამ დრო აქვს, მე მგონი კიდე რაღაც დრო აქვს პერიოდი, არჩევნებამდე დარჩენილი, გამოსწორონ ეს უაზრო შეცნობები, ეს უაზრო განცხადებები, რომლებიც აი გამოსწორებაში რას გულისხმობთ, რომ თავადვე თავისი გუნდის წევრებზე თუ კი ასეთი რაღაცაა ხდებოდა, ბოლომდე მიიყვანონ საქმეები. ნებისმიერ ადამიანზე ადგნენ და მიიყვანონ ბოლომდე საქმეები რა. დაუიღალეთ ზურაბჟვანიას კლუბის მოკლედ ყოველდღე რა თემა რო გამოველიო ზურაბჟვანიას კლუბაზე ახალი დეტალი გამოიკვეთა. იქ პირველ პრეზიდენტზე ზურაბჟვანი გამსახურდიაზე საუბრობენ, ხან მოკლულს ამბობენ, ხან თვითმკვლელობას იძახიან. მე ამჯერა რომ თვითმკვლელობა იყო და ვიცი რომ მოკლულია ეს ადამიანი, მაგრამ ანუ უნდა იმოქმედონ რომ გამოიძიონ. ბევრად მეტი პრობლემა არსებობს ქვეყანაში, მართლა რეალური. ლარიც კურსი გინდა, საზღვრების პრობლემა გინდა, სხვა ათასი პრობლემა არსებობს, ხო? თემები აქვთ ეს ჩამოლაგებული პიარისტვის. აი მაგალითად ჩვენ რომ გამოვედით რაღაც სხვა თემებზე, ხო? აი ქალბატონ მაგალითად მაგალითად თქვენ არ იცოდით რომ მე ვაქტიურობდი სიტყვაზე. ვაქტიურობთ, მაგრამ არც ერთ ტელევიზიამ ამას არ აშუქებ და არ ჭირდებოდ თქვიყავი ხურვალეთში ჩასული მეგობრებთან ერთად. არც ერთმა ტელევიზიამ არ გააშუქა. ჩამოვიტანე 150 პრობლემა, რომლის მოგვარებაშიც ხელს უწყობდი მე თვითონ მთავრობას, თვითონ სამინისტროებს მიმართე, რაღაც დონეზე რაც შეეძლოთ გააკეთეს, რაც შეუძლებელი იყო და არ შეეძლოთ ვერ გააკეთეს. აბა ეს თქვენი მეგობრები რას აკეთებენ იქ? რას რა? აი მეგობრები მყავს რომ მეგობრობდი წლების მანძილზე ვიდექით ქუჩაში ერთად. მე არ ყოფილი არც ოპოზიციური პარტიის წევრი, არც რაც მოძრაობის წევრი. არასოდეს არც ერთ პარტიაში არ ყოფილი. ვიდექი იქ უბრალოდ, სადაც გული მიწოდა რომ ხუნდ გარიყავი. თორემ განაცხადებული ვიყავი ოპოზიციაზეც და პოზიციაზეც, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს ოპოზიციამ მოგონაც მოძრაობას არჩევნები 2008 წელს და რაღაცის გამო დათმეს. მე არ დავთმოვდი, ვიყო და ალბათ ეკლობა ბავშვი ვიყავი მაშინ. და ბოლოს 3 წელზე ვილაპარაკო თქვენი მეგობრები როც არიან ხელისუფლებაში, ხარ 2007 წელს რაც დაშავდა ვიცით ყველამ და ხო და ანუ განაცხადებული ქონდა. ეს მაგ განაცხადება ამ ადამიანებზე რა. მე პირადად ხო არც სამსახური მithovi ამათვის ამ თავრობისთვის დემნე უმუშევარი ვარ საქართველოსში ხო? არ უნდა წავსულიყავი წეს მოსკოვში სამუშაოდ, მაგრამ ნუ მომიწია ესე წასვლა, იმიტომ რომ აქ პერსპექტივას მე ვერ ვხედავ. აქ თუ იმუშავ, უნდა იმუშავ უშრობაზე. მე ერთი წლის წინ დაახლოებით მომიწია საქართველოსთან იძულებით წასვლა. მომიწია თურქეთში გადასვლა იმის გამო, რომ უშრობის წევრები დამზადდნენ და მეუბნებოდნენ რომ შენ აი ამ ორგანიზაციას უხელმძღვანელებ, თუ არ დაგიჭერთ ან ჩუმად იყავ. იმიტომ რომ მე თავრობასაც და ნაცმოძრაობასაც ერთნაირად ვაკრიტიკებ. და ეს ყვით მაშინ თქვი, გენინსპექციაში 12 თანამშრომელი არის მოხსნილი, რომლის გვარებსაც შემიძლია მე გადმოგცეთ. ჩემმა ადვოკატმა ირაკლი გაბრიჩიძე იუაშკაცა ესე ვთქვა, მოსკოვიდან პირდაპირ ვაწვდიდი ამ ინფორმაციებს, სახში მოდიოდნენ, ამაკანა მოდიოდა, ვინ მოდიოდა, დეჭებს ეკითხებოდნენ, სად არის, როგორ არის. ეს საქმე მე მივიყვანე ბოლომდე. გავახმოვარე კიდეც, მაგრამ სამწუხაროდ არც ერთი რადგან შეიძლება თქვენ მიმართ ასე დაინტერესება. იმიტომ რომ მე მითხრეს რომ შეხარ უკონტროლო. თუ არ იქნები ჩვენთან, იყავით ჩუმად, ან იძდებით ციხეში. არიყო ჩემი დაჭერა პრობლემა. ვიღაცას მომიგზავნენ, წემდი და დამიჭერდი რა პრობლემაა. ა საინტერესოა ზუეთ ქორიძე გამოვიდა დაკითხვიდან ჩვენ რამდენიმე წუთში გვექნება შესაძლებლობა რომ ბოლო ინფორმაცია მივიღოთ რა ხდება იქ ადგილზე თუმცა მოდი მანამდე ბატონ ვახტანგს მოუსმინოთ როგორ ფიქრობთ თქვენ ეს გუნდა რა ზომის იქნება საარჩევნო აგორებული ეს არის გამოწვევებულია ხა როგორ ფრონტის მინისტრს დამოკიდებულია გარკვეული ვითარების განვითარების პროცესებზე ჩვენ ესეთის რა პირველ რიგში რამდენად პროკურატურა ბოლომდე წავიდა რამდენად გამოიძიებს ხოლმე ამ კონკრეტულ საქმეს, რომელიც უკვე აღიზარდა მედია რო ამას მსვლელობა ექნება, რამდენ ტრანსპარენტული იქნება ეს პროცესი, რამდენად იგივე საზოგადოება, მათ შორის მას მედია, იქნება ასე ვქოთ, მოდი кайგაგები ჩასაფრების იმაში და ბოლომდე მისდევს, რომ მოხდეს როგორ საზოგადოებრივი მონიტორინგი და გააშუქოს ამ პროცესს, რომ ეს პროცესი ერთხელ სამუდამოდ დასრულდეს, რომ გაერკვეს ეს ამავისა და პოლიტიკური ინსტიტუციების იმებს ბოლო და დაესვას წერტილი, ყველა მიმართულებით საუბარი, ამაზე მაქვს საუბარი. და ეს პოლიტიკური მეტყოდი ჭორბიუროს ასე ვქოთ ეფექტი ბოლოს ასე ვქოთ დასრულდეს დავიდეს ნულამდე ხო ამას ეს საუბარი არა მე ზოგადად ხომ ფრა მე ისიანები უნდა გასაჯონ უნდა გაიმედო ხო ის რა დაგაჟება და ის შეკითხვა აქვს კი მაგრამ მე თვითონ ესე მე არ ამგონი ახლა იმიტომ რომ ჩვენ კიდევ ისეთი არჩევნები ზუიათ კორიძია ხაზე უკაცრავად თუ შეიძლება რომ ნახოთ რა განცხადებას აკეთებს ზუიათ საომშვიდობის ხანგრძლივი სქონდათ დაკითხვის პროცესს რაც შეიძლება რომ მოგვიყვეთ ამ ეტაპისთვის რა ინფორმაციას მიაწვდეთ ჩვენს აუდიტორიას დღეს უბრალოდ გაგრძელდა დაკითხვა მთავარ პროკურატურაში იმიტომ რომ გუშინწინ საღამოს 10 საათზე იმის გამო რომ 10 საათის შემდგომ არ შეიძლება საპროცესო ნორმებით დაკითხვა ჩემი დაკითხვა გაგრძელდა დღეს და დასრულდა ჩვეულებრივ
ცხას რომ აკდა რამდენიმე წუთი ზუსტად არ მახსოვს გაფორმდეს ყველაფერი ოკმით და დავტოვე მთავარი პროკურატურის შენობა. Რისი თქმა შეგიძლიათ გარდა იმის რაც გითხარით მოგთხოვეს თუ არა გვარების დასახელება და თქვით თუ არა თქვენ ეს გვარები? Რა თქმა უნდა ეს საუბარი დაიწყო გუშინწინ და დღესაც იმ კონკრეტულ ინფორმაციებთან დაკავშირებით რაც მე მივაწოდე გამოძიებას ამ საქმესთან დაკავშირებით ისევ გაგრძელდა კონკრეტული კითხვები. დღეს უფრო მეტი კითხვა ჰქონდა გამომძიებას, ბუნებრივია, იმიტომ რომ წინა შეხვედრისას ძირითადად საქმის დეტალებზე მევსაუბრობდი. ახლა კითხვები იყო, რომელიც მათ დამისვეს. ზვიად იყო კონკრეტული სახელებიც და კონკრეტული გვარებიც, რა თქმა უნდა, და ბუნებრივია, როდესაც თან ამდენადაც შევამჩნია, გამოძიება უკვე საკმაოდ ინტენსიურად მიდის, იმიტომ რომ საქმეში ფურცლების რაოდენობა საკმაოდ ბევრია, ანუ რამდენიმე ადამიანი სავარაუდოდ უკვე დაკითხულია და მე მაქვს რომ ეს პროცესი გაგრძელდება და გაგრძელდება ასეთივე ინტენსივობით და მივა იმ შედეგამდე რომ დადგინდება სიმართლე. ზვია, თქვენ ახლა თქვით რომ დაკითხულია რამდენიმე ადამიანი. ეს ის ადამიანები არიან დაკითხული, რომელთა გვარები თქვენ დაასახელეთ და ალეკოელისაშვილმა? მე არ ვიცი, რა თქმა უნდა, ეს რო ვიცოდე, მაშინ მე გაპროკურორი უნდა ვიყო და არა დაკითხული, მაგრამ პროკურატურა ალბათ ამასთან დაკავშირებით გააკეთებს ინფორმაციას თუ როგორ მიდის გამოძიება, ვის კითხავენ და ასე შემდგომ, მაგრამ კიდევ ერთხელ გეუბნებით რომ ფაქტია რომ ძალიან ბევრი ადამიანი არის დაკითხული და ახლა ვინ არ ვიცი მე, იმიტომ რომ საქახალდა იყო საკმაოდ სქელი. თქვენ და ალეკო ელისაშვილს ბოლო ფურცლები ჩაეკერა ჩემი დღევანდელი დაკითხვის. თქვენ და ალეკო ელისაშვილს ჰქონდათ კომუნიკაცია? მე მაინტერესებს თქვენ ერთსა და იმავე პირებზე და ერთსა და იმავე ფაქტებზე საუბრობთ თუ სხვადასხვა ფაქტს ჰქონდა ადგილი და სხვადასხვა საქმეზეა ლაპარაკი? ბატონმა ალეკომ ახსენა კონკრეტული ფაქტი, მასზე ზეწოლის, ასეთი ფორმის ზეწოლა, რა თქმა უნდა, არ განხორციელებულა ჩემ დროს, თორემ მეც ვიტყოდი იგივეს, მაგრამ ფაქტების ლოგიკა, რომელიც იმ ფაქტს უკავშირდება, რომელზეც ბატონი ალეკო საუბრობდა, საჯარო და რის გამოც აღიძრა სისხლის სამართლის საქმე, რა თქმა უნდა, ამის თაობაზე მე ინფორმაცია მქონდა, მე ისიც ვიცოდი, რომ ამის თაობაზე იყო ინფორმირებული ქვეყნის მთავარი პროკურორი, ბატონი ალეკოსგან მქონდა ეს ინფორმაცია და მქონდა ინფორმაცია იმის თაობაზეც, რომ ამის თაობაზე იყო ინფორმირებული პრეზიდენტიც და ადმინისტრაციის მაშინდელი ხელმძღვანელიც და იყო კონკრეტული ინფორმაციები სათანადო ორგანოებთან მიწოდებული. ეს ინფორმაციები მე ბატონი ალეკოსგან მქონდა, როდესაც მოხდა გადაბარება ჩვენი საქმეების და ბუნებრივია მას მერე ინტერესი მუდმივად იყო იმ საქმეების მიმართ, რაზეც საუბრობდა ბატონი ალეკო და ეს ინტერესი როგორ და რა ფორმით იჩენდა თავს სხვადასხვა ეტაპზე შეწყალების კომისიის მუშაობის. ინფორმაცია, რომელიც აინტერესებდა გამოძიებას, რა თქმა უნდა, ამას უკავშირდებოდა. ზვიად, და ბოლო შეკითხვა ჩემი მხრიდან ყოველ შემთხვევაში, პრეზიდენტი რა დონით არის ჩართული, რა დოზით აი ამ პროცესში, რა დოზით ინტერესდება, თქვენ უშუალოდ მასთან ხართ თუ არა ანგარიშვალდებული აი ამ თემებთან დაკავშირებით და აპირებს თუ არა განცხადებს გაკეთებას? აპირებს თუ არა განცხადების გაკეთებას მე ზუსტად არ ვიცი, თუმცა რა თქმა უნდა ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ არის რაღაც ტიპის საქმეზე ფაქტთან დაკავშირებით სისხლის სამართლის საქმე აღზრული და მეც ვარ ამ საქმეზე დაბარებული მოწმის სტატუსით, რა თქმა უნდა, ამის თაობაზე პრეზიდენტი ინფორმირებულია, ჩვენ მე პირადად მივაწოდე მას ამის თაობაზე ინფორმაცია და ჰქონდა საუბარი, კი, მხოლოდ და მხოლოდ რა თქმა უნდა ინფორმით, რომ მე მივაწოდე ინფორმაცია. ზვიად, და კიდევ ერთი შეკითხვა. პრეზიდენტი არ იმყოფება ამჟამად, როგორც ვიცი, საქართველოში და კიდევ ერთი შეკითხვა, როდის იყო აი ეს ფაქტი, რომელზეც თქვენ საუბრობთ და რომელზეც ესაუბრეთ გამომძიებლებს? როდის მოხდა ეს ფაქტი, რაზეც თქვენ ინფორმაცია მიაწერთ?
თვითონ ფაქტის დეტალებზე ბატონმა ალეკო მიაწოდა ინფორმაცია, მის შესახებ მე არა ვარ ინფორმირებული, მაგრამ როდესაც მოხდა საუბარი ჩემსა და ალეკო შორის გასული წლის ივლისში, როდესაც 2014 წლის ივლისში, როდესაც მოხდა გადაბარება, მე უკვე მაშინ ვიცოდი ბატონი ალეკოსგან, რომ ის ამის შესახებ ესაუბრა საქართველოს მთავარ პროკურორს. ალეკო ელისაშვილის ქმედებებზე ვთქვათ, რა ნაბიჯები გადადგა მან, როგორ ჩააყენა საქმის კურსში, თანამდებობის პირები არის აზრთა სხვადასხვაობა. ფიქრობთ თუ არა, რომ უმჯობესი იქნებოდა, რომ მას წერილობითი ფორმით მიემართა შესაბამისი? მე არ ვიცი აზრთა სხვადასხვაობა რას უკავშირდება, მაგრამ შემიძლია ზუსტად გითხრათ, რომ ამის თაობაზე იყო ინფორმირებული პრეზიდენტის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი, იყო ინფორმირებული პრეზიდენტი, რომელმაც კონკრეტული დავალებები მაშინ გასცა, რამდენადაც ეს ჩემთვის ცნობილია ისე ალეკოსგან, და შემდეგ ასევე ცნობილია, რომ ბატონი ალეკო ესაუბრა მთავარ პროკურორს. ეხა ამაზე მეტი პროცედურა რა უნდა ჩაეტარებია მოქალაქეს, მე არ ვიცი, მით უმეტეს შეწყალების საკითხი. საჭირო იყო თუ არა, რომ საჯაროდ ითქვა ბოლო დღეებში, ეს საჯაროდ უფრო ადრე რომ თქმული იყო თუ არა ამის საჭიროება? რატო თქვა ბატონ მალეკომ ეს საჯაროდ, მან ესეც განმარტა, მაგრამ კიდე ერთხელ გეუბნებით, რომ მას ამის თაობაზე ინფორმაცია ქონდა მიწოდებული სათანადო პირებისთვის. ეს გასაგები გავიცი და დარწმუნებით ვიცი, რომ ასე იყო, იმიტომ რომ შემდგომი ფაქტების ლოგიკა ვკარნახობს, რომ ამ თემის გარშემო ინტერესი მაინც ყოველთვის დიდი იყო, რადგან ბატონი ალეკო საუბრობდა. გმადლობთ. მადლობა ზვიად ქორიძე, შეწყალების კომისიის თავმჯდომარეს, რომელიც პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს. დაკითხვიდან გამოსვლის შემდეგ ბატონ ვახტანგს გავაწყოთ ინტერვიუს. ალბათ რა ჩვენისა დაუბრუნდები, საერთოდ წინგველი საკმაოდ რთული პერიოდი, იმიტომ რომ კიდე არაერთი სკანდალისა და პოლიტიკური დინებების წიახლებში. ანუ პოლიტიკური კონტექსტია თქვენთვის ეს ყველაფერი, მაინც ეს არჩევნები იქნება წინა საგარეო პოლიტიკური შლეფს, ანუ კიდე გეოპოლიტიკური ეს ყოველ კონტექსტის თუ განვიხილავთ და გეოდაემატება გეოპოლიტიკური ფონი ბუნებრივია, კიდე უფრო შესაბამისად წინგველი საკმაოდ რთული და არა იოლი წელიწადი, ამაზე მაგ საუბარია ბუნებრივია, შესაბამისად უკვე ეს პირობითად მეტო სკანდალო მომენტი შეიძლება იყოს ერგვარი გაფერტყალებული, თუმცა ესე მინდა ხელახლა ვთქვა, რომ ბუნებრივია აი დღევანდელი ასე ბატონზანა ბატონო ზვიადიმ რაც ბრძანა, ბუნებრივია ეს ყველაფერი დამოკიდებული იმაზე, თუ რამდენად საზოგადოება და განსაკუთრებით მასმედია და არასამთავრობო ორგანიზაციები და არა მარტო ბოლომდე მიყვებიან ამ გამოძიებას, რომ შესაბამისად მოხდეს ამისი ბოლომდე მიყვანა, იმიტომ რომ იკვეთება გარკვეულწილად პოლიტიკური მეტყოდი ეს ყველაფერი ელემენტებიც, იმიტომ რომ აქ რამდენიმე დასახელებულია მაგალი უმაღლეს პოლიტიკური პირების ასაკუთად ჩართულობის სავარაუდო მომენტი, ისე რომ გითხრათ, პრეზიდენტს ჰქონდა გარკვეულწილად ბერკერები კანდიდატობის მიხედვით, რომ შესაბამისად მას შეუძლია დაუშვათ მოსთხოვოს გენოპროკატა დაიწყოს მოკლევა, შეიძლება გამოძა რომ მოკლევა შესაბამისად ფამამთან დაკავშირებით და მოკლევა უნდა ჩატარებულიყო პროკურატურის თავბოკატურის მიერ და შესაბამისად ეს მოკლევების შედეგები ალბათ როგორც ან შეიძლება პრეზიდენტს თუნდაც ყოფილიყო ცნობილი, იმიტომ რომ პრეზიდენტი არის უშუალო საბჭოს ასე ვქოთ ხელმძღვანელი პირი, ეს ერთი, მას ეს ბერკეტები გააჩნია. ბატონმა გიამაც აღნიშნა, რომ პრეზიდენტს ოთ კურირებს ალბათ სტრუქტურების ასე ვქოთ მიმართულებას, კონსტიტუციური პრივილეგია მას გააჩნია. და შესაბამისად ესეც იქნებოდა მნიშვნელოვანი. კი, შეიძლება პატონალიკო შეიძლება გარკვეული მიზეზების გამო ვერ გაითვლეს ის მომენტი, რომ დაუშვა წერილობით უნდა მოხდარიყო მისი გაფორმება, ეს მომენტები არსებობს. 15000 წერილობითი განცხადება როდევს პროკურატურაში, რომელია ჩვენ გასამწესებად ეს რომელი მისახენო მიიღებულიყო. ეს არის პროკურატურის დილემა. მოსმედია 999 განცხადება რეაგირების გარეშე. ვაბო პროკურატურა როგორ მოფილიყო ყოველ შემთხვევაში ამ ასე ვქოთ მიმართულებას. მეორე საკითხია რამდენად შედეგიანი იყო. რამდენად შედეგიანი არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ასე უნდა ყოფილიყო. ამიტომ წინ შესაბამისად კიდევ ბევრი საინტერესო სიუპერზები გვყოლის. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. დღევანდელი ეთერი ამით დასრულებულია, მე და ნინო შაბათამდე გემშვიდობებით. მადლობთ. მადლობთ.